ეხლა სცენაზე გამოჩნდა კიდევ ერთი ულამაზესი წყვილი, ამიტომ დიდი სიამოვნებით დავუთმობთ მათ ეთერს და ვნახავთ მათი შესრულებით. რა ცეკვას? სიყვარულის ცეკვა, რუმბა. რუმბა. საბა სორგია და ვალენტინა გველესიანი. აბა დავდგმეთ ეხლა. Saba და ვალენტინა ასევე თასის მფლობელები იყვნენ, მეგობრებო, ახლა ჩვენს წინაშე ევროპული ცეკვის პროგრამით. გილოცავთ ესოდენ დიდ წარმატებას, ასე ძალიან წარმატებით ჩატარებულ თას საქართველოსი და კიდე მრავალი წარმატება მოგვეწონა. ძალიან დიდი მადლობა და მე მინდა ყველა ჩვენს ცოტა ხანი დაგვამშვენეთ ბავშვები. ყველა ჩვენს მონაწილეს მინდა ძალიან დიდი მადლობა ვუთხრა იმისთვის, რომ შედგა ეს ჩვენი საქართველოს თასი ესე წარმატებულად და ასევე აქვე მინდა ძალიან დიდი მადლობა ვუთხრა რეგიონებს. იმიტომ რომ თბილისის გარდა ეს ცეკვები კიდევ პოპულარული არის ჩვენს რეგიონებში. იყო აქტიური ჩართულობა, ხო, რეგიონებში? და რეგიონებმაც იგივე აჭარამ, იმერეთმა ძალიან ბევრი მონაწილე ჩამოგვიყვანა და მინდა რომ აქედანაც უსურო მათ რომ გააგზელონ ესეთი კარგი მუშაობა და ესეთი აქტიური და ამიტომ მათაც ძალიან ძალიან დიდი მადლობა საქართველოს თასის მონაწილეობისთვის. ხო, ამიტომ ვიტყოდ ვალენტინას და სამას. ასევე თასის მფლობელები არიან უპროსებში. ევროპული ცეკვების პროგრამა. ესე იგი უპროსებში უნდა იყოს. ვიტყოდ ახლა თქვენთვის რას ნიშნავს ეს ყველაფერი, რომ თასის მფლობელები. მოგესალმებით პირველ რიგში. ძალიან დიდი პასუხისმგებლობა არის და ძალიან გვეხარია, რა თქმა უნდა, ეს ჩვენი ერთ-ერთი კიდევ ერთი წარმატება. და ვეცდებით, რომ ეს ჩვენი პოზიცია შევინარჩუნოთ მაქსიმალურად და ყოველ წელს საუკეთესო შედეგი დავდოთ. ამაში დაგეხმარება შენი მეწყვილე, ხო? რომელიც რას ფიქრობს ამ ყველაფერთან დაკავშირებით? კი, ანუ ბოლო კონკურსი იყო 2023 წლის და ძალიან მნიშვნელოვანია, ანუ და დავიკავეთ ამ ბოლო კონკურსზე პირველი ადგილი და ეს მნიშვნელოვანია და ყოველ შემდეგ კონკურსზევე შევეცდებით, რომ იგივე სულ მინიმუმ პირველი ადგილი. აი ეს არის თქვენი ამოცანა მომავალში, რა ლამაზები ხართ, როგორ ერთი მეორეზე უკეთესად ვიხურებები. მე ვინახე როგორ არის გაპრიალებული გოგოებს და სხვადასხვა ვალენტინა წინაზე იყო მოსული წითელი კაბით და ხუჭუჭად. მე და მაშინაც არაჩვეულებრივად გამოიყურებოდა და ეხლაც გადასარევად ყველა ფორმაში ყოველთვის ლამაზი ხართ. წარმატებები ჩემო კარგებო, ბედნიერი ახალი წელი, ძალიან დიდი მადლობა.